თავისუფალი დემოკრატების წევრი ვიქტორ დოლიძე დარწმუნებულია, რომ გავრცელებულ ფარულ ჩანაწერებში ნამდვილად სააკაშვილის საუბარია ჩაწერილი და ხელისუფლებას მოუწოდებს აღიაროს, რომ ექს-პრეზიდენტს მოუსმინა. დეპუტატი ასევე საგამოძიებო ორგანოებისგან კადრების ავთენტურობის დროულად დადგენას ითხოვს. ეს არის აგრესიული, ისტერიული, მოძალადე პოლიტიკური ძალა, რიგი იყო ხელისუფლებაში ამდაგვარი, ესე მოვიდა ხელისუფლებაში თვითონ და ძალადობას აგრძელებს. ეხლაც როგორ ჩანს ოპოზიციაში ყოფნის დროს, ეს ჩემთვის გასაკვირი არ არის, მაგრამ ჩემთვის ეხლა უმთავრესი არის ქვეყნის და სახელმწიფო უსაფრთხოების პრობლემის მოგვარება. თუ კი ჩვენ საქმე გვაქვს რეალურ მასალასთან და ამის ავთენტურობა დადასტურდება, ყველამ დაწყებული სააკაშვილი და დამთავრებული, ვინც იყო ჩართული ამგვარ საქმეში და ვისაც მოუვიდა თავში ეს ამბავი, უნდა მიეცეს პასუხისგებაში, ბუნებრივია, და ნაციონალური მოძრაობა მოიხსნას არჩევნებში.